მოგესალმებით. როგორც ყოველთვის ვიღებ ვიდეოს და ვდებ მერე YouTube-ზე და Facebook-ზე და ჯგუფი კიდევ, რომელიც არის სახელოსნო ჯიმალები, ეს არის ზუგდიდის ტერიტორია, მესხიას ქუჩა, 7 ნომერი, თავისი სამრეცხაო, თავისი ავტომაღაზიით. ნაწილების მაღაზია, ეხა ამჟამად არის Toyota Camry, რომელსაც შესასვლელი აქვს ამორტიზატორი, წერო და კარტერი არის ჩამოსაღები, რომელიც უნდა შეკეტდეს და შეიცვალოს. კიდევ გარეთ მიდგას Opel-ი და შიგნით კიდე Mitsubishi. Airtech-ი.